გამარჯობა, ქალბატონო და ბატონო, მე ვარ გიორგი შატარშო. და მე ამ ვიდეოში მინდა გასწავლოთ ჯოლინ და ბერნეს მოხმარების წესი. პირველ რიგში დავიწყოთ. აი ეს არის თვითონ საკრავი ვიოლინო. ვიოლინო შედგება რამდენიმე ნაწილისაგან. ან ტანისაგან და თავისაგან. ტანში შედის აი ეს ნაწილი, ამ ნაწილს უწოდებენ სამიკრატს, სადაც ჩვენ მიკროფონს გავლოთ, რათა ვიოლინო არ გაგვაქცეს დაკვრის დროს. აი ამ შავ ნაწილს უწოდებენ გრიფს. აი ეს ნაწილები კი არის მოქლონები. როგორც ვიცით, ჩვენ ვიოლინო არის სიმებიან ხემიანი საკრავი. აი ეს არის მისი ხე. ხემს ცალკე არის. ხემი შედგება ორი ნაწილისაგან, ხის ნაწილი და ძუღ. როგორც მოგხსენებათ, ვიოლინო სიმებიან ხემიანი საკრავი. რათა ვიოლინომ ჟღერადობა გამოცდეს, ჩვენ ხემს უნდა წავუსვათ კანიფოლი. აი კანიფოლი არის დაახლოებით სადღაც ასე. მე აი ოქროს მე გამწვანე, ამიტომ ნატეხი მაქვს და ნატეხი ნატეხს, მაგრამ პირველ რიგში ვიოლინოს ზედა ნაწილი უნდა წავუსვათ, ჯერ კანიფოლი. კანიფოლი გაშალებული გვაქვს, ხოლო ხემს ვამოჭვათ. შემდეგ კი ზედა ნაწილში. შემდეგ კი გადავანაწილოთ. როგორც ვთქვით, ვიოლინოს აქვს ოთხი სერი. ეს არის მისიმი ყველაზე წვრილი, მისიმი არის მეორე ოქტავის, აი რესიმი, აი ეს ბოდიშით ეს იყო რესიმი, ეს არის რესიმი. რე და ლა სიმები არის პირველი ოქტავის, ხოლო ეს ყველაზე ბოხი სოლსიმი. სოლსიმი არის მცირე ოქტავის. მოდით ავასწოროთ ეს ვიოლინო. აი როგორი ხმა აქვს, მე ძალიან მზად დავკრა. მისი. ლასი. სოლსი. აი ამით ჩვენი ვიდეო დამთავრდა. შემდეგ ვიდეოში კი რამოდენიმე ნაწარმოებს შეგისწავლეთ. ნახვამდის.